შაბათ კურას მთელი ოჯახი ვიკრიბებით და თავს ვიყრით ჩვენ სახლში. Და არის დიდი მხიარულება, ბავშვები ერთობიან, არ ვიცი ჩვენც ვერთობით მათთან ერთად, ზოგჯერ გეგმავცადმე გასვას, ერთად საღამო ხანს. განსაკუთრებით ეს ხალხმრავლობა იგრძნობოდა ზაფხულში, როცა იყო აუზის სეზონი. ემატებოდნენ ჩვენს შვილებს ბიძაშვილები, მეგობრები, ნათესავები და იყო პანსიონატის სიტუაცია და იყო ძალიან კარგი. შესაბამისად, ახალ სახლში ძალიან გვჭირდება დიდი აუზი, რომ დავეტიოთ ყველანი. წინა პროექტის გამოცდილებიდან გადავწყვიტეთ, რომ ისევ აკვალაინს მივაკითხოთ. თანახლად ჩემს სახლს ვაშენებ და სურვილი მაქვს, რომ მაქსიმალური ხარისხი მივიღო. ამჟამად ნაკლები კითხვა იქნება, იმ გამოცდილება არის. კითხვა ნაკლები იქნება, მაგრამ ახლა ამჟამად ესეთია ამოცანა მაქვს, რომ გავაკეთოთ მეტი, მაგრამ დავხარჯოთ ოპტიმალური და აი ამაში თქვენ უნდა დამეხმაროთ. რეალურად მე და ანამ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ ახლა წინა სახლში გვაქვს აუზი 3-6. გამოცდილება მაჩვენა, რომ არ ყოფნის საფხულში. უფრო დიდი უკეთესია. იცი როგორია, საჭკუმპალავთ. კარგია, მაგრამ რაღაც გონია, რომ ცოტა უფრო დიდი უკეთესი იქნება და ეხლა რო გავაკეთებინეთ არქიტექტურული ნახაზი, იქ ჩავსვით 10-5. შენობის გვერდზე დგას დამხმარე შენობა, სვეძახი რატომღაც. ცალკე მდგომი შენობა, რომელიც არის ერთსართულიანი. Да იქ არის რაღაც ესეთი სავარჯიშო დარბაზია, არის საშხაპე, არის სველი წერტილი, ანუ აუზიდან რო ადამიანი გამოვა, ამოვა, აი არ შევიდეს სახლში, არამედ იქვე მიიღოს შხაპი. Да არის იქ იმის საშუალება, რომ პატარა საუნად ჩავდგათ. Да ეხლა ანა იტყვის თავის სურვილები რა, როგორი უნდა რო აუზი იყოს და იქნება. მე მინდა კარგი აუზი. გონია რომ ლაინერი არის ის ტექნიკური გადაწყვეტა თანამედროვე აუზის. ეს ჩაკროლი როგვა აქვს? კი, ჩაკროლი. მე ვერ ვხვდები ეს ტექნიკურ სიტყვას. ნუ დათოს უკვე გამოცდილება აქვს მისიაზე რომ ისე რომ ეს აი თავიდან ეს ფერი იყო და მე მგონი მე მგონი ყველაზე ოპტიმალური და ლამაზი ფერია. ხო, ლამაზი ფერია. თუმცა მგონია რომ პრაქტიკულია უფრო ეს მოზაიკური, მაგრამ ეს ფელამაზე ჩვენ სახს ეს რაღაც მედიტერიანულია უფრო ეს სტილს მოხდა. არა. იცი რა, რეალში არის სხვა ტექნიკური გადაწყვეტა, მაგალითად ფილები, რომელიც ალბათ ზვირი ძრის. არა, ეს კარგია, ფილეს ვერ ჩემი. გონია რომ ძალიან პრაქტიკულია და ისეთია. არა, ფილები ძალიან ლამაზია. უდაოდ. თუცა ხვდები რომ ბევრად ძვირი დაждდება ეს ყველაფერი. ამიტომ ლაინერი ჩვენთვის ოპტიმალური გადაწყვეტაა. კი ბატონო, გადაწყვეტეთ ლაინერი. ანუ სკიმერი თუ გადადინებ? აუ მე მომწონს წყალი რომ გადადის ესე. იცი რა, მე ძალიან მომწონს, მაგრამ როგორც ვიცი ძალიან ძვირდება. დაახლოებით რამდენით აძვირებს ეგ პროგრამა? დაახლოებით 30-40% აძვირებს. დაახლოებით. ახლა იცი ესთეტიური სილამაზე რაღაცა. ანუ წყლის დონე არის აუზის დონე. ეზოს დონე ასე თქვა. ნუ, მაგარია. ა, მოიცა, ანუ აუს ვერა წევ მიწი და როგორ ვერა წევ, რა მიშოდობა, სადაც იქნება აუზის პირი? უფრო მისაღებია. იქვე იქნება წყალი. აუს უნდა მოვლა. ეს ვიზუალური მხარე მშვენიერია, მაგრამ მოვლა წყალს უნდა შენახო რასაკვირველი. აქინე გამომდინარე, რა ვიცი, ჩვენ გირჩევთ რომ მაინც კიმერი გააკეთოთ, იმიტომ რომ მოხმარებისთვის უფრო ეკონომიური პრაქტიკულია და უფრო ვიქტორია, კი ბატონო, გავთვალოთ, მოვიფიქროთ. ანუ ამის პლუსი რა არის გადადინების, რომ ვიზუალური მხარე ლამაზია. ვიზუალურიც ლამაზია და პრინციპში სისუფთავიც არის ხოლმე. უფრო მეტი გადადის წყალი და არ გროვდება ერთად იგავს ჭუჭკი და არ ელოდება იმ სკიმერში ჩასვლა. იცი რა, ეხა ამჟამად სადაც ხოთ ხო სკიმერი გვაქვს და ნუ პრინციპში პრობლემა არ გქონია და იყოს მაშინ სკიმერი. აი აქ დეგზე იქნება სადღაც, აი ამ ადგილზე დაახლოებით ლუკი და ჩადიხარ იქ რომ არის ოთახი, გამოსვლებთ ვიცი უკვე რომ ამ ოთახის ძირი უნდა იყოს აუზზე დაბლა. გვინდა ავტომატურად ანუ რა საათების მიხედვით რომ ირთებოდეს აუზზე ითიშებოდეს ტაიმერზე. და გათბობა გვინდა ჩვენ. შეთბობა. თუმცა საუნა გექნება ზამთარში ციცავში გადახდებით. ხო, თუმცა საერთოდ შეიძლება აღარ იქნება ცივი. ზამთარში აქ გადავიდეთ გადავხტებით. აი დაახლოებით ეს ამოცანა გვაქვს. დანარჩენი თქვენი იმედი გვაქვს რომ მაქსიმალურად ესე იგი ჩამოყალიბდით რომ არის აუზი.
10-5-ზე სიღრმე მე მგონი იქნება 1.5 მეტრი. მე მგონია რომ უნდა იყოს სიღრმე ესეთი 1.5 მეტრი და მეორე მხარეს 1.60 მეტრი. ვადებს რა შეეხება. ჩვენი გეგმით მარტში დავიწყეთ მშენებლობა. ივლისის ბოლოს ეს სახლი უნდა იყოს დასრულებული ყველაფრიანად. მიწის სამუშაოები მიმდინარეობს უკვე თუ როგორ არის? აუსთან მიმართებაში არაფერი არ დაწყებულა ჯერ. თუმცა აი ნახაზე თუ გადმოგიგზავნით თქვენ დავალებას მივიღებ და იმ რეკომენდაციებს გავითვალისწინებ და დავიწყებთ ეგრევე. რა შეეხება ზომებს, აი გვიდებს ჩვენ აქ ჩვენს Facebook fanpage-ზე ნახაზები. აქედან შეგვიძლია გამოვიყენოთ. ლოკაცია არის 10 კვადრატი, მე მგონი გამოგვივა, ხო? 10 კუთხე გვინდა რა ორ კაციანი საუნები აგერებს, აი ხათი. ორი კაცი ზის 1.5 მეტრი მეტრაუზე მშვენიერი დიდადგილსაც არ დაიკავებს და არ იქნება ხო მახი მასიური არ უნდა იყოს ესე რაღაცა ეს დენის თვალსაზრისით დიდის გაცხელებას რა თქმა უნდა მეტი ხარჯი აქვს და უნდა დაფიქრდე ხოლმე ჩავრთო თუ არა ამას ყოველთვის მოიხმარ პრობლემა მე რეკომენდაციებს უფრო გავითვალისწინებ იმიტომ რომ ეხლა დიდი არ გჭირდება დასაგებია მოპირკეთება, მოდით მაშინ მოპირკეთება შემოგთავაზეთ. ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ ორი მასალა, ეს არის მურყანი და ვერხვი. ეს არის სპეციალურად დამუშავებული ხე თერმულად, რომელიც გამოიყენება. ერთადერთი განსხვავება ეს არის ვიზუალური მხარე. ტონალობა გასაკვირველია. იმის დამიხედვით, რას აირჩევთ? ანუ ეს არის კედლის მოსაპირკეთებელი მასალა, ამისგან კეთდება სკამები, ბენჩები. აჰა. თქვენ გეჩვენეთ ფერს და დიზაინს ჩვენ შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ სხვადასხვა დიზაინი შეიძლება იყოს. ფერი და დიზაინი ანასთან. Ну, да, есть კარგი ფერები. რამდენი ბენჩი იქნება? ერთი ბენჩი იქნება, კუთხით იქნება, სწორი იქნება. ეს ალბათ რაღაცაში უნდა დავხაზოთ. რასაკვირველია, ეს ხაზავთ ყველა. ეს როცა ჩვენ ნახავთ მაგას. კი, ადგილზე უკვე მაგ ნახაზებიდან გამომდინარე უკვე გეტყვით და გირჩევთ. ორი თუ იქნება, ალბათ ნორმალური იქნება, კარგი იქნება უფრო ოპტიმალურია. ეს არის ფინური მასალა, ჩვენ თანამშრომლობთ ხასერვისთან. ეს არის ფინური მასალა, სპეციალურად დამუშავებული არის თერმულად. დამუშავებული ეს მასალა და ესეც არის ძალიან სუბუქი, აბსოლუტურად. აი ნახეთ რა, სუბუქია. დეფორმაციას არ მიიღებს. აბსოლუტურად. ასევე გვაქვს გარემო პირკეთების მასალა. ანუ ეს გარედან როგორ გარედან ეს არის ნაძვი სპეციალურად დამუშავებული, ანუ გამოწვარ იმ დონეზე, რაში ეთყობა, აი ნახეთ ხელი. დავამერე ახლა ფაქტორა როგორ არა კარგი. აუ ეს ინფრაწითელი საუნაც. კი, გვაქვს ესეთი საუნებიც. საუნები არა თვითონ დანადგარებული, ანუ ინფრაწითელი შეიძლება მაგის ელემენტსაც დაგიმატეთ საუნაში. კარგია ეგ, ეგ მომწონს. მადლობა.